ის რაც არ ქონდა თბილისში, აქ გაგვიჩნდა, ანუ რა ვიცი, ბევრი დედამამა, ბევრი ბებია ბაბუა. ვფიქრობდი, რა ზრი აქ სახლის ქონას თუ მანდ მოდიხარ მარტო დასაძინებლად და რაღაც გადასავლებად. ეს არის ამერიკული მოდელი გაყიდვების. ამ ყუთში ვათავსებთ 8-დან 12 სახეობის ბოსტნეულს, ოღონ სეზონურს. პირადი ფერმერები გამოვდივართ მოკლედ. არასდროს არ გათვალოთ ის, რომ თქვენი მეგობრები თქვენ სერვის ან პროდუქტს იყიდნენ. ძალიან ცოტა მეგობარი ყავს კლიენტი და ბევრად მეტი კლიენტი გახდა ჩვენი მეგობარი. სალი, ჩვენ ვართ ოდაში. ეხ, ვართ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ნიგოითში. არა ნიგოეთში, ნიგოითი. ყველა შეშლება. მეოთხე წელი დაიწყო, რაც გადმოვედით თბილისიდან პანდემიის დროს და დავიწყეთ ჩვენი პატარა მეურნეობა, რომელიც წლიდან წლამდე იზრდება და ვითარდება და ძალიან მიხარია ეს ფაქტი. და ეს მორიგი მაგალითია პანდემიის დროს დაწყებული ბიზნესის, რომელიც მთელი მონდომებით გაგრძელდა და გული არ დახურა. მიუხედავად ბევრი სირთულისა. ძალიან ბევრი სირთულისა, იმედგაცრუებისა, არ ვიცი, აი ძალიან დიდი შრომის მიუხედავად რაღაცა რო არ გამოდის. მე რა ცოტა აი კარგავ ამ ენთუზიაზმს და მოტივაციას, მაგრამ მაინც არნებდები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი თვალს გადევნებს, შენ დიდი მიზანი გაქვს, რომლის სკენაც მიდიხარ და აი ეს არ გვაჩერებს, რომ უკან დავბრუნდეთ ან ქვეყნიდან წავიდეთ და მოკლედ აი ვეპოტინებით, კარგი სიტყვა. აუ რა მაგარი. ვეპოტინებით ამ ყველაფერს, რომ ხელი არ ჩავიქნიოთ, მაგრამ ნუ გვიჭირს რა. ჯაზვანი თანაბრად ჭირდება სოფელსაც. ამ დარგსაც. და ნუ ქვეყანას კიდე უფრო მეტად. სოფლის მეურნეობა არის დარგი, რომელსაც პირველ რიგში უნდა მიენიჭოს ყურადღება სახელმწიფოს მხრიდანაც და ხალხის მხრიდანაც, რომ რაღაცა დოვლათი შეიქმნას და ცოტა ამოვისუნთქოთ და ცოტა ჯანსაღი რომ ჭამოთ, ეგ ხო საერთოდ კარგი იქნება. სალი, ეს მანამდე აი 4 წლის წინაც ასე ფიქრობდი, თუ რაღაც პირველმა შეხებამ გააჩინა? არა, საერთოდ შორს ვიყავი ამ სფეროსგან, მე ტურიზმში ვიყავი და ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ოდესმე ფერმერი გავხდებოდი. ჩემ თავს ფერმერს არ ვეძახი, იმიტომ რომ იმდენი რამ მაქვს ასწავლი და თან ხო რა, მოკლედ ჯერ ფერმერს ვერ ვეძახი მე ჩემ თავს. მაგარია, ფერმერს არ ეძახეთ თქვენ თავს. გადახედეთ იმ მეც აი აგრონომები მიდგანან გვერდში და მათგან ვსწავლობ რა გავაკეთო და შეცდომებით პრაქტიკაში მოკლედ ვითარდებით. მე მართლა მაინტერესებს, რამ მოგიყვანათ სოფლამდე? ვიცი რომ მანამდე ქალაქად ცხოვრობდით, ხო? კი, თბილისში დავიბადეთ, გავიზარდეთ. ხო, ძალიან რთულია, როცა შეხება არ გაქვს, მიწას კარგად არიცნობ. აი რაღაც უნდა გახდეს შთაგონება. აი იკასთვის მაგალითად პირველი სოფელია ეს და ჩემთვის ცოტა ნაცნობი სიტუაცია, იმიტომ რომ დედულეთი მაქვს ლეჩხუმში, სოფელი ტვიში და ყოველთვის ზაფხულობით ჩავდიოდით და იქ ბებია ჩემი უცებ ბოსტანს გააკეთებ და არ ვიცი სამთოში რანაირად ახერხებდა მაგას, მაგრამ ჩვენი ქონდა ყველაფერი და აი ეს ალბათ ჩემს ქვეცნობიერში ყოველთვის იყო რა, ჩემ მასში ცნობიერში და აქ რო ჩამოვედი, ეგ ყველაფერი რაღაც გამახსენდა და აი ისეთი მოტივაცია მომცა, რომ აი მეც მინდა ბებია ჩემისნაირად გავაკეთო რაღაცები და მოკლედ ხო, ბევრი ინსპირაციის წყარო ქონდა. მანამდე უყურებდით ამერიკულ ფერმერებს, ამერიკელ ფერმერებს, ევროპელ ფერმერებს, მაგრამ არასდროს აი ისე უყურებდით რა YouTube-ზე მე და იკას აღამოს ხო ჩავჭდებოდით. ვერასდროს წარმოვიდგენდით, რომ აი ამაბავში გაყოფთ თავს, ხო? ზუსტად ისე, როგორც აი ეს ფერმერები მიდიან და ვითარდებიან და აი ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდით. გამარჯობა. გამარჯობა. კარგად თქვენ როგორ ხართ? აი ხო ვაკვირდები მთელი სოფელი, ისეთ სიყვარულით გესალმებათ. ძალიან საყვარლები არიან და აი არ ვიცი, ყველა გვეხმარება, რითიც შეუძლია და ჩვენც ვცდილობთ როგორც შეგვიძლია. დავხმაროთ ერთმანეთს. სხვანაირად არ გამოდის რა, სოფელში ცხოვრობ. აი ეს ყოველთვის გვიყვარს რა, აი მეზობელთან გადასვლა, გადმოსვლა, იმედი და თბილისში ეს ყველაფერი არ ქონდა რა. ყველა გადაცემაში ისე მაგას ვიცი. თბილისში ეს არ ქონდა. აქ გვაქვს და ძალიან კაია. ეს ვინ არის გაგვაცა? ეს არის დივი. ჩვენი ტაქსა. ჩვენი სასისკა. ჩვენი სარდელი. კოკო, კოკო. ჩვენ ცოტა ვილაპარაკეთ და ახლა ხო განაცხინდა.
ერთი ორი სიტყვა. სალის ასეთ ისე ქონდა სოფელთან შეხება. და თქვენ ნაკლებად, ანუ პირველი გამოცდილება იყო, მანამდე YouTube-ში ტკბებოდით ხო ფერმერული ცხოვრებით და აბა იმ 4 წლის შემდეგ სოფლის ცხოვრება და სოფლის ცხოვრება როგორია? ბევრად იმაზე მძიმეა, ვიდრე შეიძლება წარმოიდგინო. შრომის ხრევი, იმიტომ რომ, ვიცი, ანუ შაბათკვირა არ გვაქვს, ვისვენებთ წვიმიან დღეს, შუა დღეს გძინავს, ანუ გრაფიკი აბსოლუტურად სხვა არის. ანუ ძალიან ბევრი სირთული აქვს რა, აქ ცხოვრებას, თუნდაც იმ სერვისებზე ხელმისაწვდომობა რაც ყოველდღე გინდა არ გაქვს. და ამასე შემდეგ, თუმცა რაღაცნაირად ვახერხებთ მაინც, რომ ყველაფერი კარგად გქონდეს, რაღაცნაირად ვახერხებთ, რომ ხალხიც ჩამოვიყვანოთ, გავერთოთ, ბევრი მოხალისე ყავს. ერთადერთი აი მეგობრებიც აღარც მირეკავენ, იმიტომ რომ ისედაც ვიცით, რომ როგორ ხარ ვასობიო და აზრი არ აქვს შედარეკვასო და ხო, ანუ მეგობრებთან ასე თუ ისე შედარებით ნაკლები კონტაქტი მაქვს, თუნდაც იმიტომ რომ გრაფიკი მაქვს ხანაერი, ანუ ისინი რომ სამსახურში მიდიან, მე ამ დროს უკვე მოსული ვარ და ვიძინებ შუა დღეს, იმიტომ რომ დილიდან ხო 7-ზე იწყებს. დილიდან ეხლა ვიწყებთ 7-ზე, იმიტომ რომ ჯერ მაისი არის, ცოტა ხანში გადავინაცვლებთ 6-ზე და ცოტა ხანში გადავინაცვლებთ 5-ზე. ოო, მერტე. ანუ 5-ზე რომ გადავინაცვლებთ, 9-ზე, მაქსიმუმ 10-ზე მოვდივართ სახში უკვე. ეხა ჯერჯერობით აი 11-12-ზე მოვდივართ სახში, მე 9-ზე მოვდივართ და საღამოს გავდივართ 6-ზე, ალბათ ისევ სამუშაოთ 10-მდე, 9-მდე, ნუ აი დაბნელებამდე. მანამდე როგორი გამოცდილება ქონდათ მუშაობის რუტინული დილით რო იწყება 9-ზე და 6-მდე სამსახურში? რეგეთ 9-ზე რომელი სამსახური იწყება ჩვენთან? არც ერთი. 10-ზე იწყება, 10-ზე ვიწყებდი ჩაოლებრივად სამსახურს და ნუ ხან ორი სამსახური გაქვს, ხან სამი სამსახური გაქვს და ხანდახან საღამოს 10 საათზე მოვდიოდი სახში და რეალურად რო დავაკვირდი ახლა ჩემ ცხოვრებას, დილით ვდგებოდი, გავდიოდი, სახში მოვდიოდი გვიან, ანუ რავი, აი მეულესთან თუნდაც 1 საათი შეგიძლია გაატარო, მე რომ უნდა დაიძინო. მე ვფიქრობდი, რომ საერთოდ ვერც ნახულობდი დილის ცვლაში. ეგეთი მომენტებიც ხონდა. მე საერთოდ ვფიქრობდი, რაზრი აქვს სახლის ქონას თუ მანდ მოდიხარ მარტო დასაძინებლად და რაღაც გადასავლებად, ხო და რაღაცნაირად. და თბილისში არ დავამოყავე თბილისში. რა, არც გართობა, არც რავი, აი დასაცმელი, არც მოგზაურობა, ყველაფერი, ყველაფერზე მოკლედ ცოტა ხანი იყო. არც ახლა მაკლია მოგზაურობა, აგერ წეში ავალ და მოგზაურობ. ხო, ანუ მე ვიძახი ცოტა იქით საზღვრებს გარეთ. მაგრამ უკეთესია, ხო? კი, ბევრად. ანუ ეს თავისუფლება, რომელიც გაქვს, რომ შეგიძლია აირჩიო, რავი, აბსოლუტურად ყველაფერი, ძალიან ბევრს გაძლევს ადამიანს. მე რა უფრო მეტი პასუხისმგებლობა. ბევრად, ბევრად. ესე გავიდოდ და იქიდან შემოვხედოთ ნარგავებს. ესე უკან ვერ დადიხარ? გააგზელეს. კრაბია. ესე ნუ გაქვს ხელები რა, ძალიან ის არის ბებრული. სტალინი ვარ ხო? კიდევ ნამდვილ ფერმერად გრძნობთ თავს? ანუ სოფლმა ის შეცვალა, რომ ერთმანეთი გავიცანით 24 საათი ერთად ვართ და მივხვდი ვინ არის ეს და ისეც ავარაუდოთ მივხვდა ვინ ვარ მე და აქამდე დღეში 1 საათით, დღეში 1 საათით ვერ გუშინ შეგვისრულდა 7 წელი ქორწინების და ვაუ, რა მაგარია, გილოცავ. თბილისში მაგას ვერ გძლობ, 1 საათით მოდიხარ სახში, 2 საათით, ანუ შაბათკვირასაც რაღაც გასართობად ვცდილობ წახვიდე მეგობრებთან ერთად და მანდაც აი ეს ურთიერთობა არ გაქვს და აქ აქ პიკნიკიც არის წეში, ზეინობა. აქ ყველაფერი უფრო არის. შესანიშნავი მეზობლები ყველა ერთად. კი, კი, მეზობლებთანაც ძალიან მშვენიერი ურთიერთობა გვაქვს, ანუ ზოგადად სოფელში ის რაც არ ქონდა თბილისში, აქ გაგვიჩნდა, ანუ რა ვიცი, ბევრი დედა-мама, ბევრი ბებია-ბაბუა, ყველა თავსგებლება, ყველა გეთება. სხვა ადამიანებისგან ძალიან დიდი სიყვარული და მე მეგონა თავიდან რომ ჩამოვედით, მეგობრები ხშირად ჩამოვიდოდნენ და უცებ ისეთი რეალობა აღმოჩნდა, რომ სულ სხვა ადამიანები მოდიან, აი ვინც სოციალური ქსელიდან გვიცნობს და აი ესე კჭიშკარში შემოვლენ, მე ეს ვარ, მე იქიდან გიცნობთ და საჩუქრებით მოდიან, ხან გვიგზავნიან ნია ნუ ცხოვეთიდან თესლებს და რაღაცებს და არ ვიცი ხო აი თბილისში აი ეგრევე რო წარმოუდგენელი ამბავია ხო ისედაც რაღაცა თბილისის რა ქალაქის რეალობაში არ ჯდება ხო ვიცი რა თბილისში არავის არცალია ეგეც მესმის ანუ ყველა სამსხურებში აქ გარბის რეჟიმი უფრო რეჟიმი არის აქ მაინც გაქვს თავისუფლება ანუ ძალიან რო ცხელა იქ გინდა არ გინდა ოფისში უნდა იჯდე და აქ ოფისში აღარ ვზივართ ძალიან როცხელა და შეგვიძლია ერთად ვიჯდეთ და რაღაცას ვილაპარაკოთ, გავერთოთ, აი 1000 რაღაც გავაკეთოთ. თვითში მაგას ვეშობით. ხო, ეს სიკეთეებზე შეიძლება უსასრულოდ ლაპარაკი სოფლის და რაღაც აგრარული მიმართულების მით უმეტეს, როცა
მიწიდან შეგიძლია რაღაც შენი ამბავი მოყვე. ანუ აი მთავარია გარი რომ ჯანსაღად ვიკვებებით, ჯანსაღად ვსუნთქავთ, ვსუფთ ჰაერს. ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობთ. სირთულე ხა იმაში გვაქვს მაგალითად ჩვენ რადგან ორგანული ვართ არ ვიყენებთ ჩხამებს, ჰერბიციდს არ ვიყენებთ და აი რასაც აქ ხედავთ აი ბალახი სადაც არ არის სუ ხელით ნამუშევარი არის. ყველაფერი ხელით ნამუშევარი არის. ანუ რაღაცნაირად როდესაც ჩვენი გამომწერები ბოსტნეულის გვიგზავნიან ვიდეოებს მათი ბავშვები როგორ ჭამენ, სულ რო მინდოდეს, მაინც ვერ მივცევ ჩემ თავს იმის უფლებას, რომ რაღაცა წამალი დავასხა, რომელიც ვინმესთვის როდესმე საზიანო იქნება. რთულ სირთულე ის არის ზუსტად, რომ აი ძალიან ბევრი ხელით შრომა გვიწევს, ანუ ინდუსტრიული ფერმისგან განსხვავება ეგ არის ჩვენი. ხელის იარაღებით, ხო, მხოლოდ ხელებით თითებს. ხელის იარაღი ნიშნავს, რომ ხელით გიჭირავს იარაღი. სწორედ ამერიკელი ფერმერისგან გადმოვიღეთ, აი ეს იარაღები ჩვენით გავაკეთეთ, მე განახავთ. ორგანული არ ნიშნავს მაინც ამით ხელით კეთებას, უბრალოდ ჯერ ის ტექნიკა არ გვაქვს, რომელიც მაგათა ტექნიკით შევძლებთ, რომ ორგანულად მოემსახუროთ ყველაფერს, თუმცა რა მომავალში გვაქვს მაგის იმედი. სხვა საშუალო მულჩით და რაღაცებით მოკლედ. უფრო გიმარტივდება რა. Ну, ეს თავისთავად უფრო მეტი ხარჯია, რასაც. კი, ხარჯიც არის, კი. წარმოების ხრივაც არის, ხა დანაკლისები ორგანულში ბევრი დანაკარგი გვაქვს, იმიტომ რომ, რავი, არ ვებძვით დიდად მავნებლებს და მავნებლები რა თქმა უნდა აზიანებენ. შესაბამისად, მოსავლიანობაც ნაკლები გვაქვს, თუმცა მაგალითად, რა ვიცი, ისეც რა ვთქვა, ან სტაფილო ხო მაღაზიაში, რასაც ხედავთ ხოლმე იდეალური ლამაზი სწორი, ეგეთი სტაფილო არ გვაქვს. შეიძლება შეიძლება ესეთი იყოს რა. შეიძლება შეიძლება იყოს მოღუნული, გადაღუნული, მაგრამ ყველა ჩვენმა კლიენტმა იცის, რომ კი მოღუნული არის, მაგრამ ყველაზე ჯანსაღი არის და ყველაზე გემრიელია. თუნდაც აი რა ვიცი, მაღაზიაში ყიდულოს სტაფილო, სტაფილოს გული არ უნდა კონდეს, ანუ სტაფილოს რაც უფრო დიდი გული აქვს შუაში, ეს კი გადამწიფებულია დიდია და ის გული არ არის კარგი უკვე მისაც მეოთა. შევცდილობთ ეს ზუსტად. ეგ არ ვიცოდი. გიტარები. ზუსტად ის არის რომ მაგ დროს ვცდილობთ რა ზუსტად სტაფილო იმ დროს მოწყვეტოთ, როდესაც ის გული არ აქვს ბოლომდე შევსებული, როდესაც ბევრი გემონური თვისებები აქვს, ვიტამინები აქვს ბევრი და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ სტაფილოს გათლაც აღარ ჭირდება, ანუ თუ გარეცხავენ და პირდაპირ ჭამენ, პრობლემა არ არის და ზოგადად ქერქში არის ყველაზე მეტი ვიტამინი ხოლმე. რამდენი კულტურა გაქვს სულ? 40-ზე მეტი. ანუ კულტურას რო ვთქვათ, დაახლოებით 27-28, თუმცა სახეობები გვაქვს 40-ზე მეტი. მე მე ძალიან მაგარია, ყოველას რაღაცა თავისებური ცოდნა უნდა და გაგება და ეს ამბავი ამ 4 წელში როგორ მოახერხეთ? ამდენი კულტურასთან შეჭდება არ არის მარტივი ამბავი თან თქვენი გამოცდილებით, რაც მანამდე ხო და ვერ მოახერხეთ მთელი მუღამი. მაგაში არის რომ ჩვენ არ ანუ ჩვენ კლიენტებთან გვაქვს აბსოლუტურად სხვანაირი ურთიერთობა, ანუ კლიენტებმა იციან და ის ხელშეკრულებას გვაქვს კლიენტებთან, რომ შეიძლება ზოგი პროდუქტი ვერ მოვიყვანოთ, რადგან ბევრი პროდუქტი არის, რომელიც მაგალითად ეხაც გვაქვს დათესილი, ვტესტავთ. ანუ არ ვიცით გურიაში საერთოდ არავის არაზდოს არ დაუთესავს ის და ვტესტავთ. მაგალითად კეილი, მაგალითად გურიაში კეილი არ არის, კოლრაბი გურიაში არ არის, სტევია. კოლრაბი კეჟერაში გადის და ხო, ანუ არის რაღაც პროდუქტები, რომლებიც ანუ ციტაკები ჩამოვიტანეთ, მაგალითად ჰაბანერო. აი რუკოლა გვესდება ეკა ის პირველი ხაზი. ვილაპარაკოთ პრობლემებზე, აი თქვენ მაგალითზე რა, რაც შეგექმნათ და რაც ფიქრობთ, რომ აი ამ დარგის განვითარების პროცესში რაღაც მნიშვნელოვან ბარიერებს ქმნის. აჰა. ოკეი. ანუ პირველი იმით დავიწყოთ, რომ ძალიან ცოტა გადამამუშავებელი საწარმო გვაქვს, რომელიც ამ პირველად წარმოების პროდუქტს აიღებს და გადაამუშავებს რაღაც პროდუქტად. გურიაში თითქმის არ გვაქვს. უფრო იქიდან არის აღმოსავლეთში, უფრო არის ეს ყველაფერი. შესაბამისად, მაგალითად დასავლელ ფერმერებს ძალიან უჭირთ სარეალიზაციო არხების მოძიება თავისი პროდუქტისთვის. მე ძალიან დივერსიფიცირებული და ძალიან მცირე ნაკვეთები არის და შესაბამისად ეფექტურობაც კლებულობს, თვითღირებულება მაღალი არის და შესაბამისად კონკურენციას ვერ უწევთ. მაგალითად, შაშა მცადეთ ბათუმის ბაზარზე ჩაგვეტანა, მაგრამ თურქულ პროდუქტი იმდენად დაბალ ფასით არის წარმოდგენილი, რომ უბრალოდ არ გვიყიდს. თუმცა ეგეც გვესმის, რომ იმპორტის შეზღუდვა არანაირად არ შეიძლება, რადგან რა ვიცი, მე თუ მაქვს იმის საშუალება, რომ თქვა 5 ლარი გადავიხადო სალათის ფოთოლში, ბებოს პენსიონერს არ აქვს მაგის საშუალება და მისთვის აბსოლუტურად მესმის, რომ რაც ლარნახევრად ან 2 ლარი თურქეთიდან შემოტანილი პროდუქტი მიიღოს. ან სხვანაირად არ შეიძლება, ვერ გავძლებთ ქვეყანა, ეკონომიკა არ გვაქვს ჯერ, მაგრამ თუ ჩვენ შევძლებთ აქ მაქსიმალურად შევქნათ უფრო დიდი ღირებულებათა ჯაჭვი, უფრო მეტი ფერმერი ჩაერთოს, უფრო სტრატეგიულად და მიზანმიმართულად ვაწარმოოთ, მაგ შემთხვევაში ძალიან ბევრ პრობლემას გადავწყვეტ და ჩვენ რა პრობლემას დაგვიდგა, 2 წლის წინ იყო ვაწარმოოთ პროდუქტი, ჩავიტანეთ, მაგრამ ყიდველი ვერ ვნახეთ.
ბაზარში ვერ ჩავაბარეთ, ყიდველი ვერ ნახეთ და ნუ საბოლოო ჯამში ჩვენ და ჩვენ მანათესავე მოვჭამეთ თელი ეგ პროდუქტი, მაგრამ მანდ მივხვდით რომ აი ზუსტად ის მოდელი, ზუსტად ის მოდელი რომელთანაც დღეს ხელმძღვანელობთ, ეგ არის ამომავალი წერტილი ჩვენთვის. სალი რა მოდელია? ეს არის ამერიკული მოდელი გაყიდვების. სადაც შუამავალი რგოლი არის ამოგდებული მთლიანად და ფერმერი უშუალოდ კონტაქტზეა საბოლოო მოხმარებელთან. და აწვდის აი იმ ყველა ფერს, რასაც მოკლედ იმ სეზონზე მოიყვანს და ეს მოხმარებელი წინასწარ აძლევს იმის საშუალებას, რომ ფერმერმა შეძლოს კონკრეტულად მისთვის მოიყვანოს ბოსნეული, ჯანსაღი ბოსნეული. ანუ დისტანციურად გაქვს ნაკვეთი, რომელსაც ჩავთვალოთ, რომ უბლის. პრაქტიკულად მასე გამოდის, ხო? ეს გამოდის, ხო? შენ კონკრეტულად პირადი ფერმერები გამოვდივართ მოკლედ და წინასწარ გვირიცხავენ ავანსებს. ჩვენ ამ ავანსით შეგვიძლია დავიქირავოთ მუშა, ვიყიდოთ თესლები, ვიყიდოთ ყველა ის მასალა, რაც გვჭირდება, დავიწყოთ წარმოება და როგორც კი პირველი მასალალი მოვა, ჩვენ ეს ყველაფერი დავკრიფოთ წინა დღეს. ამას ხას უსვა, ამიტომ რომ იყოს ახალი რა, ესეთი ხრაშუნა და ყველაფერი კარგი და მიგვაქვს პირდაპირ მათთან. А транспортиრება თქვენზეა? Транспортиრება ჩვენზეა. აქედან თბილისამდე და ბათუმამდე ტრანსპორტირება ჩვენზეა და შიგნით უკვე კურიერების დახმარებით ხალხს მიაგზავნებს. თვითონ შეუძლიათ მოვიდნენ ლოკაციებზე და წაიღონ თავიანთი ყუთები, ანუ ამ ყუთში ვათავსებთ 8-დან 12 სახეობის ბოსტნეულს, ან სეზონურს. ეხლა მაგალითად რო დავიწყებთ, პომიდორი არ იქნება, იმიტომ რომ ცოტა გვიან შემოდის კიტრით, ცოტა გვიან შემოდის და მოკლედ ვიწყებთ თავიდან სალათებით, აი რუკოლა, ქეილი. ცოტა ცივი კულტურებით, მერე ემატება ცხელი კულტურები და მერე ისევ ცივზე. შემოდგომაზე ისევ ვაცივებ და ისევ წვანზე გადავდივარ. ზამთარში ცხათაშორის შარშან, ზამთარში გარეთ მოვიყვანეთ 7 სახეობა. ანუ მთელი ზამთარი გადავატარებით. მთელი ზამთარი მივირთმევდით ჩვენს მოხალისეებთან ერთად ყოველ დღე ჯანსაღ ახალ სალათს და აი ძალიან კარგად და მაკოლაფებმა ჯამში დამატებით ის мотиваცია მოგცა, რომ რადგან ღია გრუნზე შევძელი ზამთარში მოყვანა, სათფური რო გავაკეთოთ, ბევრად მეც შევძლებთ. ანუ ესე იგი დღეს თუ ჩვენ კლიენტებთან გვაქვს ურთიერთობა 22 კვირის მანძილზე, ანუ რო დავიწყებთ მიწოდებას 22 კვირის განმავლობაში უწყვეტი ვაწვდით, მაგრამ ვფიქრობთ, რომ წელს უკვე შევძლებთ. იმედი გვაქვს, სათფურსაც შევძლებთ და შემოდგომა ზამთარშიც შევძლებთ. ანუ საახალწლოდ ძალიან მინდა რომ ჩვენს მომხარებელს შევძლოთ გაუგზავნოთ სალათის ფოთლები, გუშინ დაკრეფილი სალათის ფოთლები, ბროკოლები და ყავილოვანი კომპოსტორები. იმიტომ რომ აი ამ ყველაფერს მე რო ვაზიარებდით ჩვენი სოციალური ქსელით, აი იქიდან მოდიოდა ისეთი გამოხმაურება, აი როგორ ახერხებთ ესეთი ჯანსაღი სალათა შუა ზამთარში და ყინვაში, ანუ არ მოგიყინათ, არ გაგიფუჭდათ, მოდენიმეჯერ მოგიყინა, მაგრამ ისეთი სწორი სათესლე მასალა გქონდა შერჩეული ჩვენი პარტნიორი კომპანიის მიერ, რომ ყველაფერს გაუძლო მოკლედ და არც დაუკარგავს გემონური თვისებები. ერთი რაც ვისწავლე, რაი ძალიან მნიშვნელოვანს ვიტყვი, არ ვიცი ყველასთვის, ვინც ან ახალ ბიზნესს იწყებს, არასდროს არ გათვალოთ ის, რომ თქვენი მეგობრები თქვენს სერვისს ან პროდუქტს იყიდიან. ანუ მიუხედავად იმისა, რომ სახში პოსტნეულს ყველა ყიდულობს, ძალიან ცოტა მეგობარი გვყავს კლიენტი და ბევრად მეტი კლიენტი გახდა ჩვენი მეგობარი. ანუ ჯერ კლიენტები გახდნენ და მერე მეგობრები გახდნენ, ვიდრე მეგობრებმა. ხო, რა საინტერესო რაღაც თქვით, იმიტომ რომ თუ რაიმე ბიზნესზე ფიქრს იწყებ, ავტომატურად ეგ მოდის, რომ აი ირგვლივ, ხო რა, ანუ მინიმუმ ჩემი მეგობრებით. ანუ თავიდან ზუსტად იმას ფიქრობდი, რომ აი 100 ოჯახი გვინდოდა შარშან. მეთქი 100 ოჯახზე გავთვალოთ და 100 ოჯახ თავიდან რო ფიქრობდი, ანუ სულ რომ მეგობრები ვნახოთ, მეთქი ანუ ყველა ყიდულობს ამ ბოსნეულს. ხო, ასე იწება იდეაში. მოდი იქნებ ბარემ ჩვენ სამეზობლოს, ჩვენ სამეგობროს, ჩვენ სანათესაოს. 1-2 მეგობარი იყო. 1-2 იყო ჯამში და ყველა დანჩენი იყო უცხო და ის ყველა უცხო გახდა ჩვენი მეგობარი. ჩვენი მეგობრებს რა თქმა უნდა არ ვივიწყებთ, ეგ არაფერს ვერ არნიშნავს, თუმცა ის მაინც გვიკვირს, რომ ხომ მაინც ყიდულობ ამ ბოსნეულს სახში. რაღაც ის გაკიდულობ, მოდი ბარემ ჩემგან იყიდე ჯანსაღი. ისეთი ფასი დავსვით, რომ ძალიან დიდი შეხონდა, ხო, ეხლაც ძალიან ისეთი ფასი დავსვით, რომ აი ყველამ შეძლოს შეძენა, მაგრამ შეზღუდულები ვართ მაინც რა, მაგდენს ვერ ვაწარმოებთ, რა ხელა მოთხოვნაც არის. ანუ ყველა ბიოფერმერები, ვინც ვართ საქართველოში, ჩვენ მეგობრობთ ყველასთან და ვცდილობთ, რომ ყველა გავაზიაროთ, რომ
თვითონ ბიზნეს მოდელი და თვითონ ეს მიმდინარეობა გავზარდოთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთ არ ვეკონკურირებით. იმდენად დიდი მოთხოვნა ორგანულ პროდუქტზე და იმდენად ცოტა ხალხი ვართ, ვინც მას ვაწვდით, რომ ერთმანეთთან კონკურენციას აზრი არ აქვს პირიქით, ერთმანეთს უნდა განვავითაროთ. ამიტომაც აი ჩვენ რო ვიღაც აქვს წესს, რომ აი დღეს მინდა ქეილი, ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ ნიკუშას აქვს სამყურაში ქეილი, წადი ნიკას განიყიდე. ანუ ბიობოსტანში წადი, ფონაში წადი, ანუ სულ გავცერთ ამ ინფორმაციას, რომ კიდე ვინ აწარმოებს, რომ რა შეიძლება მეტმა ხალხმა დაიწყოს ორგანული პროდუქტის ყიდვა. ეგ არის ჩვენი ამოსავალი წერტილი. და მithumetes ამ სფეროში და ამ დარგში კონკურენცია, ვფიქრობ, ყველაზე კაი რამეა, რასაც შეიძლება რომ გაგზარდოს. ანუ კონკურენცია სუდი გაგებით ამ დარგში არ მესმის არის. კი, ერთმანეთს ვეხმარებით, თესლებს უზიარებთ, ერთმანეთს უგზავნით ჩითილებს იმას ამას. მოხალისეები საიდან ჩამოდიან ხოლმე? მოხალისეები, მოდი როგორ დაიწყო ამას ვიტყვე. ძალიან გვიჭირდა კადრების მოძიება ჩვენ სოფელში და არა მარტო და მთელი სოფელი წავიდა ევროპაში და გამარჯობა ჯორჯი. პირიქით. მოგვიახლოთ. მოხდა რომ ევროპა, ამერიკა, არ ვიცი, ეხა რამდენი კონტინენტი ყავს? სამი. ხო, სამი. და ეს ხალხი არის საიტი. საერთაშორისო workaway ქვია და ამ საიტზე დავრეგისტრირდით მასპინძლებად და დავწერეთ რა რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, რაში გვჭირდება დახმარება და ნუ ეს ხალხი ენთუზიაზმით სავსე ხალხი, რომელიც მოგზაურობს, ჩერდება ან ერთი თვით, ან ერთი კვირა, გაჩნია რა ჩვენ მოლაპარაკებას გააჩნია და მათ სურვილს. ჩვენთან ერთად ცხოვრობენ. ერთად ცხოვრობენ, მუშაობენ დღეში 5-6 საათი, შაბათკვირას ცდილობს და დავასვენოთ. ყველა დავისვენოთ, მაგრამ ხანდახან ისეთი მოსასწრები საქმე გვაქვს ხოლმე, რომ მაგაზეც თანხმარიანო დაგვეხმარონ. და აი ესა ინტერნაციონალურად ცხოვრობთ. ხო, იმ დღეს ბოლოს ვიყავით 4 ყაზახი ყავდა, ანუ აზია. სამხრეთ ამერიკა. სამხრეთ ამერიკა, კოლუმბიელი ყავდა, ჩრდილოეთ ამერიკელი, კანადა ყავდა. და აფრიკა, სამხრეთ აფრიკა. და სამხრეთ აფრიკა ყავდა, კიდე აფრიკიდან, ანუ ესეთი ინტერნაციონალური გუნდი ყავს, რომელთანაც ერთად მუშაობთ. ეხლა მგონია რომ მე ვარ YouTube-ზე, მაქვს ჩართული თქვენი გადაცემა. უბრალოდ ქართულად საუბრობ და გიყურეთ, აფთოვანებული ვარ. YouTube-ს ვაპირებთ სხვათაშორის, უბრალოდ აი ვერ ვიცით, ანუ მაგ ძალიან ბევრი იდეა გვაქვს, რაც გვინდა გავაკეთოთ, უბრალოდ ვერ ვიცით. YouTube-ი ერთ-ერთი იდეა არის. რადგან ზოგადად ძალიან ცირე ინფორმაცია არის საქართველოში, ზოგადად ფერმერულ მეურნეობებზე და სოფლის მეურნეობაზე YouTube-ზე და განსაკუთრებით ორგანულზე. და გვინდა რომ აი ეს სიცარიელი რაღაცნაირად შევავსოთ. ანუ რაღაცებს კი ვამჩნევთ ახლა, მაგრამ ჯორჯია პასუხისმგებელი ყველაფერზე და უკეთ იცის რა სახეობები გვაქვს. ჯორჯი, მოკლედ ვერანაირად ვერ დავითანხმე ეს ხალხი, რომ ამ სათბურში ესაუბრა, არიქა შენ ყოფილხარ აკაურობის თავიკაცი და უნდა გვითხრა რა საკეთებ, გაგვაცნო ვინ არიან ესენი, რა უნდათ, რა სითხოვენ შენგან. მოკლედ დილა იწყება მცირე მონიტორინგით. ვაკვირდებით ფესვების განვითარებას. ესენი არის სალათის ფოთლები. შემდეგ ვწყავთ, შრომობთ ყოველდღიურად ყველა მოხალისეები ერთად დილით ვიკრიბებით. ფიქრობთ, როგორ გადავანაწილოთ ჩვენი სამუშაო, ზოგი ადამიანი უკეთესია თავის სფეროში, მაგალითად მე ვერანაირად ვერ შევადუღებ, მე არ ვარ შემდუღებელი და კევინ მაიცის რანაირად უნდა შეადუღოს, თუ რამე გატეხილი გვაქვს ან შეკეთება ჭირდება, ამას კევინი აკეთებს. მე მაგალითად მირჩევნია მოვწყობა სცენარები. ყველაზე მნიშვნელოვან ფაზაში ხარ ჩართული, იმიტომ რომ აქედან იწყება ის, რაც საბოლოოდ მიდის მომხმარებლამდე. და კი ბატონო. ყველაზე საპასუხისმგებლო საქმეს ხარ შეჭიდებული. მე ჯორჯ მინდა რომ მითხრა რა კულტურები გაქვს აქ და რომელი კულტურები იყო შენთვის ყველაზე საინტერესო აღმოჩენა? ყველაზე საინტერესო აღმოჩენა იყო პირველი, მე რასაც ხელი მოვკიდე, იყო ციცაკა. ის პირველ რაც ჩავთესე ამოვიდა იყო საოცრება და რომ გადავრგე მომცა ნაყოფი
წარე იყო, ძალიან წარე იყო, არა? ბარათ კვილი იყო. ხო. იყო რაღაც საოცრება, როცა შენ აი ამ ხელა რაღაცა გაძლევს ძალიან ბევრ ნაყოფს და მე ამის შემდეგ ანაწილებ შენი ოჯახის წევრებს, უნაწილებ ხალხს. აი, აქეთ რა მცენარეები, აბა, რა გაქვთ ისეთ უცხო კულტურები, რომელიც არ არის მანდამაინც ტრადიციული და ჩვენთან ვერ ხვდებით ესე ხშირად ფერმერებთან. ალბათ ბაზილიკი, თაიმი, სხვადასხვა, კი ბატონო, სხვადასხვა სახეობის პომიდორი და კიდე სხვადასხვა სახეობის ციცაკები, ჰაბანერო, სხვადასხვა სახეობის ბადრიჯანი. რომელია ყველაზე საინტერესო კულტურა შენთვის? რომელთან ციცაკა? ციცაკა. პირველი სიყვარული. აბა მე პომიდორი რომ მითხარი, ჩემთვის პომიდორია მაგალითად. პომიდორში მუშაობა ის არის. აი სუნიც ძალიან მიყვარს და ეს არის რა მედიტაცია. ეს ალბათ პირველი სიყვარულია ჯორჯის ციცაკა და. რჩება ერთგული. კი. ძალიან კარგი. აქეთ კიტრები. აჰა. რომელიც უკვე გადასარგავია ეს ჯორჯი ყაბაყია ხო? ეგ არის ყაბაყი. რომელიც ასევე გადასარგავია და დღეს იყავს. კი, აუცილებლად ჩვენლას იყოვენ. შესანიშნავია. უბრალოდ ეს ფოთლები აუცილებლად მოსვრს საშორებელია. მოძრება თვითონ არ არის პრობლემა. ეს არის კეილი? აფ. ძალიან ცუდი კეილი. ნუ რაც ამოვიდა ეგ არის. შენ არის ძერ ცუდია თუ კაია? მაინც ექნება საშუალება რომ განვითარდეს, როცა მიწაში გადავიდან. არა, აქ ძალიან ცუდი. იდეალური აღმოცენება არ აქვს, მაგრამ 1-50% ხო აქ? აჰა. არა, უშავს. ჯორჯი, როგორც ვატყობ, მაქსიმალისტი ხარ. ამ საქმეში, ხო? როცა შენი მშრობის მაქსიმალურს დებ, ასევე მაქსიმალურს ველოდები, რომ მიიღო, მაგრამ ყოველთვის ასე არა. და ეგეც პროცესის ნაწილია, რომ ისწავლო, როცა მაქსიმალურს დებ, აუცილებლად მაქსიმალური არ დაგიბრუნდება, მაგრამ ეგეც სასწაული და გამოცდილების ამბავია, კი. რაც უნდა დავაგრო აუცილებლად. თუ ადრე იყენებდით მამა პაპურ თოხს, დღეს უკვე რაღაც სხვანაირი თოხები გვაქვს. სხვანაირი თოხები გვაქვს და მინდა რომ ყველამ გადაიტანოს თოხები ჩვენმა მაცხოვრებლებმა, ჩვენი სოფლის მაცხოვრებლებმა და გვინდა რომ მაგის პოპულარიზაცია გავწიოთ, რომ ჩვენი საქმიანობით რასაც ვიყენებთ. მარტივი რაც არის. ძალიან მარტივია. დავსეირნოთ. ზუსტად. ჩვენ ჭირდება 10 წუთი, რასაც ხალხი ანდომებს 1 საათი. 1 საათს და მეც. უბრალოდ შეიძლება ამის გაკეთება და ვასწავლოთ. ხალხს გვინდა რომ ხალხსაც სუაჩვენებს და მე მგონი ამასაც ვაკეთებ. ჯორჯი, მე მგონი ესე წასაღები გვაქვს სვიშჩარდები. კი. ქართულად სურო გადასული ვარ ინგლისურზე. მანგოლდებიც გაიზარდა კასეტაში დასაკრებიო. აბა რა. ჩვენ საკმაოდ რომ დაგაკარგინეთ უკვე, ვიცით რომ დღეს გადარგვის პროცესი გაქვს. აი ხა, ხა შეგიშლით. ჩაუბარგდეთ და დავკადრებით გამოყვებით. დავტვირთავთ ხა ჩვენ აბა პრინციპკა როგორ არის ქართულად. მი მისაბმელი. კარგია. ჩვენ ვართ ფერმა ოდაში.